პარტია ქართულმა ოცნებამ ოჯახურღირებ ულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებები მოამზადა, რომელზეც დღეს გამართულ ბრიფინგზე საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარაძემ ისაუბრა. უმრავლესობის ლიდერმა საქართველოს კონსტიტუციური კანონის ოჯახურღირებ ულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ მუხლები დეტალურად განმარტა. მუხლი პირველი პუნქტი. კანონმდებლობით შეიძლება მოწესრიგდეს ქორწინებასთან მიმსგავსებული მხოლოდ იმგვარი ურთიერთობა, რომელიც არანაკლებ 18 წლის ერთი გენეტიკური მამაკაცის და ერთი გენეტიკური ქალის კავშირს ითვალისწინებს. მეორე პუნქტი. არასრულწლოვანის შვილად აყვანა ან მინდობით აღზრდა დასაშვებია მხოლოდ საქართველოს კონსტიტუციის და კანონმდებლობის შესაბამისად ქორწინებაში მყოფი მეუღლეების ან ჰეტეროსექსუალი პირის მიერ. მესამე პუნქტი. აგრძალული ადამიანის სქესის შეცვლასთან დაკავშირებული ნებისმიერი სამედიცინო ჩარევა. მეოთხე პუნქტი. სახელმწიფოს ან ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ გაცემულ დოკუმენტში მიეთითება მხოლოდ დედრობითი ან მამრობითი სქესი, რომელიც მის გენეტიკურ მონაცემებს ემთხვევა. მეხუთე პუნქტი. ბათილია საჯარო ხელისუფლების ან კერძო პირის ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების გამოყენებას პირდაპირი ან ირიბი ფორმით ზღუდავს. მეექვსე პუნქტი. აკრძალულია იმგვარი შეკრება, რომელიც ერთნაირ სქესიანი ოჯახური ან ინტიმური ურთიერთობის, ინცესტის, ერთნაირ სქესიანი წყვილის ან არა ჰეტეროსექსუალი პირის მიერ არასრულწლოვანი შვილად აყვანის ან მინდობით აღზრდის, სქესის შეცვლასთან დაკავშირებული სამედიცინო ჩარევის ან სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების არ გამოყენების პოპულარიზაციისკენ არის მიმართული. მეშვიდე პუნქტი. აკრძალულია იმგვარი შინაარსის ნაწარმოების, პროგრამის ან სხვა მასალის გავრცელება, რომელიც ერთნაირ სქესიანი ოჯახური ან ინტიმური ურთიერთობის, ინცესტის, ერთნაირ სქესიანი წყვილის ან არა ჰეტეროსექსუალი პირის მიერ არასრულწლოვანი შვილად აყვანის ან მინდობით აღზრდის, სქესის შეცვლასთან დაკავშირებული სამედიცინო ჩარევის ან სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების არ გამოყენების პოპულარიზაციისკენ არის მიმართული. და მერვე პუნქტი. აკრძალულია ასევე საჯარო ან კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებების სასწავლო პროცესში იმგვარი ინფორმაციის მიწოდება, რომელიც ერთნაირ სქესიანი ოჯახური ან ინტიმური ურთიერთობის, ინცესტის, ერთნაირ სქესიანი წყვილის ან არა ჰეტეროსექსუალი პირის მიერ არასრულწლოვანი შვილად აყვანის ან მინდობით აღზრდის, სქესის შეცვლასთან დაკავშირებული სამედიცინო ჩარევის ან სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების არ გამოყენების პოპულარიზაციისკენ არის მიმართული. მმართველი გუნდის მიერ გაშხერებული ინიციატივას ეხმაურებიან რიგითი მოქალაქეები. მე არ ვეთანხმები, მე პირადად ჩემი აზრი არის, რომ არ უნდა იყოს რა ერთქეთიანთა ქორწინება და მითუმეტეს შვილის აყვანა ხო? არა. სასტიკი ჩინამდეგი ვარ. არ უნდა მოხდეს ეს, ქრისტიანული ქვეყანაა. საჭირო იყო ნამდვილად მეთანხმები. საჭირო იყო რომ უნდა მიიღოთ. როგორ შეიძლება რომ კაცი კაცთან და ქალი კაცი ეგეთი რამეები? რაც იყოთ მამაპაპური და ჩვენი როგორც მოვდივარ ჩვენ წელთაღრიცხვიდან, გრი უნდა იყოს ქალი და კაცი და გამრავლონ შვილები და გამრავლდება ერი. მე ძალიან მივესალმები მაგ საკითხსა, რომ ეგ საკითხი იქნება გადაწყვეტილი. ცნობისთვის პარლამენტში მმართველი უმრავლესობის ინიციატივით ორი ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი საკონსტიტუციო ინიციატივა უკვე დარეგისტრირდა.